ადამიანს არ სჭირდება სიმდიდრე, ფუფუნება, სხვისი დასტური რაიმეზე. თაში, სიჩუმეში, საკუთარ თავთან განმარტოებული ადამიანი უფრო დიდ შედევრებს ქმნის, ვიდრე მდიდრულ საცხოვრებელში ყოფი. ჩემი ერთ-ერთი ზებუნებრივი ნიჭი მოიცავს ენერგოგამტარობას. ენერგოგამტარი კი არის ადამიანი, რომელიც საკუთარ ენერგიას აწვდის სხვას, ვინც ენერგოვამპირის მსხვერპლი გახდა და ენერგიისგან დაიცალა, ან ზოგადად ცხოვრებამ ბრჭყალებში ენერგია წაართვა. მე როცა ლაივები მაქვს, ადამიანებს არ ვუსწორებ ხოლმე თვალებს თვალში. მაგრამ როცა ვიდეოს ვიღებ, ჩემი მზერა ყოველთვის კამერის მიმართულებითაა. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ პირდაპირ ეთერის დროს ან უბრალოდ ქუჩაში კონტაქტის დროს ენერგოვამპირებს აქვთ მიდრეკილება ენერგოგამტარის ენერგიის დიდი რაოდენობით მიღების. და მე მიწევს თავის დაცვა, რათა ძალიან დიდი ენერგოვამპირის გავლა გამოვლის დროს ძალიან დიდი ენერგია არ დავკარგო. ამიტომაც პირდაპირ ეთერის დროს ხშირია შემთხვევები, როცა ენერგოვამპირიც მისმენს. შეიძლება თვითონ არ იცის, რომ ენერგოვამპირია, მაგრამ რეალობაში ის ენერგოვამპირი იყოს. მე ვცდილობ, რომ თვალები არ გაგისწოროთ და ასე დაგიცვათ მათ შორის თქვენ ენერგოვამპირები. ენერგოვამპირებს მე სხვანაირად ვეხმარები ხოლმე. მადლის მოხვეჭა ნებისმიერ წამს შეგიძლიათ. მე როგორც ენერგოგამტარს შემიძლია და მოქმედებ ისე, რომ ჩემს ენერგიას გაძლევთ თქვენ ვიდეოების დროს. ამიტომაც ხშირად მომისმენია, რომ ჩემი ვიდეოების ნახვის შემდეგ დადებითად იმუხტებიან და დეპრესიიდან გამოდიან. მე ჩემს ენერგიას გაწვდით თქვენ, ასე უანგაროთ. და ამით მათ შორის მე მადლს გამოვიმუშავებ. აი ესეთები უნდა ვიყოთ ადამიანები. ერთმანეთს უნდა ვეხმარებოდეთ. ერთმანეთის მიმართ ბოღმა შური რას მოგვიტანს? არც არაფერს. დიდება უფალს მე როცა ტაძარში შევდივარ, ვანთებს სანთელს უფლის ხატის წინ, მე ყველა ადამიანისთვის ვლოცულობ. მათ შორის ვლოცულობ თქვენთვის, ვისაც გზულ ვართ მე. ვერ ხვდები რა შესაძლებელი ადამიანი მე ვარ, მაგრამ ვლოცულობ თქვენთვის, რათა თქვენ კეთილგზაზე დადგეთ. ვლოცულობ შემდეგი სიტყვებით: უფალო, ყველა ადამიანს მიეცი იმდენი ფინანსები, რამდენიც მათ სჭირდებათ და მომეცი მეც იმდენი ფინანსები, რამდენიც მე მჭირდება. არ შეიძლება ადამიანი ლოცულობდე, რომ გჭირდება $1 ტრილიონი. არა, შენ $1 ტრილიონი არ გჭირდება, შენ ბედნიერება გჭირდება და ბედნიერება რამდენიმე ასეული 1000 ლარითაც შესაძლებელია. 1000 ლარითაც თვეში. თავარია შენ როგორ განეწყობი. შენ თუ განეწყობი ეს რაში მეყოფას პრინციპით, შენ შეიძლება მილიარდიც არ გეყოს ბრჭყალებში. ძალიან მარტივი რამეა. ამიტომ მეგობრებო, მიიღეთ ჩემგან პოზიტიური ენერგია და დაიმუხტეთ დადებითად. ჩემს ენერგიას გაწვდით თქვენ და იყავით ბედნიერები. ჩემთვის სასიხარულოა ეს ამბავი, თუ ჩემი ყოველი ვიდეოს შემდეგ თქვენს ბედნიერებას გამოვიწვევ. რამდენიმე წამით, წუთით ან საათითაც მაინც. სადაც არის სიკეთე და სიმართლე, იქ არის უფალი და სადაც არის უფალი, იქ არის გამარჯვება. უფალმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, უფალმა კეთილგზაზე გატაროთ მუდამ.